საქართველოს მთავრობამ დღეს გაზპრომ ექსპორტთან მოლაპარაკებების შედეგად მიღწეული წინადადებები განიხილა, როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა მთავრობის მიერ ამ საკითხზე მიღებულ გადაწყვეტილებაზე სხდომის შემდეგ განმარტებას ენერგეტიკის მინისტრი კახა კალაძე გააკეთებს. კახა კალაძე დღეს დაბრუნდა მინსკიდან, სადაც გაზპრომ ექსპორტთან მოლაპარაკებები გაიმართა. დღეს ბატონი კახი კალაძე დაბრუნდა მინსკიდან, სადაც გაიმართა გაზპრომ ექსპორტთან მოლაპარაკებები და დღეს ვიხილავთ მთავრობის ხდომაზე იმ წინადადებებს, რომლების მიღწევაც შესაძლებელი გახდა ამ მოლაპარაკებების შედეგად და ასევე მთავრობის ხდომის შემდეგ ბატონი კახი გააკეთებს განმარტებებს იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელსაც მიიღებს მთავრობის ხდომა ამ საკითხთან მიმართებაში.